Morigistori ulmachamde ori saatir cheba sakartvelos erovnuli nakrebi dres chekhets da upirispirdeba. Saphegvurto dres astsauli tbilisis droit zustad 5 saatze daitsqeba. Amarts gundebistvis gadamtsqoti mnishnoloba aks radgan pirval turshi orive nakrebi damartsqda da jgupidan gasasvelad akhla 3 kula orive shchirdeba. Gamarjveba sakartvelos es shezakhilebis mis tamashis tsin Hamburgis kuchebshi sadats kartvelma gulshematkivrebma mtsvleloba gamartes. David Radze იმყოფება ხომაგებთან ერთად და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. დავით, მოგვიყევი, როგორი განწყობაა ჰამბურგში? Ну, а როიცი, ამის გადმოცემა ალბათ შეუძლებელია უბრალოდ. აი, გესმით, ახლაც ზუსტად ესეთი განწყობაა დღეს გერმანიის დროით 10 საათიდან დაიწყო ამ ხალხმა შეძახილები, დაიწყო სიმღერები და ყველაფერი გრძელდება დღის ბოლომდე. დიახ, ეს ჰამბურგია, ეს ქართული დღეებია გერმანიის მიწაზე, ესე იყო დორტმუნდში, ესეა ესეა გერმანიაშიც ამათი ადგილი დღეს არ იქნება, იმედი მაქვს და იქნება აი მხოლოდ აი ესეთი ადგილი ჩვენი თეთრი და წითელი ფერების და აუცილებლად გამარჯვების. ეს შეძახილი გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ, უკვე 2 საათის შემდეგ, თამაშის დასრულების შემდეგ და ეჭვიარ მეპარება, რომ დღეს კიდევ ერთი გამორჩეული დღე იყო ქართული ფეხბურთისთვის. ზუსტად 12 საათზე შეიკრიბა თბილისის დროით ჩვენი გულშემატკივარი და აი იქ ადგილზე დაიწყო პატარა ფორმაცი, რის შემდეგაც 1 საათში დაიწყო მსვლელობა, 2 კილომეტრი დაფარა გულშემატკივარმა შეძახილებითა და ყვირილებით. ძალიან დაუწყარი სანახაობა იყო და ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ იგივე დორტმუნდისგან განსხვავებით ახლა პირიქით იქნება უკვე შეფარდება მაყურებელთა და გულშემატკივართა მიხედვით, როგორც იყო თუ იყო ესეთი რაოდენობა გულშემატკივრის თურქებისა, ახლა პირიქით ქართველები აშკარად უფრო მრავლად არიან. ხოლო მათი განწყობა როგორი იყო მსვლელობის დროს, ამას უკვე ჩვენი ინტერვიუებიდან მოისმენთ. სამშობლო მხარეო, საკმაოდ რთული მეტოქე ყო, ჩემი ფიზიკურად დაბალასებული გუნდია, მაგრამ მე მგონია რომ ჩვენ თუ უნდა ვთქვათ ევროპაზე რაღაც, დღეს ის დრო არის ზუსტად რა უნდა ვთქვათ და დარწმუნებული ვარ რომ ბიჭები შეძლებენ ამას რა. ძალიან დიდი იმედით ვარ, მართალი გითხრათ, ძალიან სტაბილური გუნდია ჩეხეთი, მაგრამ ჩვენი ბიჭები ისეთი მოტივაცია აქვს ჩვენ ბიჭებს, რომ აუცილებლად მოიგებენ. საქართველო დღეს ვიგე დამინახავს განწყობა არის რაღაც სასაული, ძალიან მაგარი განწყობა და უბედური ვიქნებოდი დღეს რა ქანი არ ყოფილიყავი. ბილეთი შეაო, კი, ბილეთი მაქვს და ვიქნები სტადიონზეც, მოედანზეც და იქიდანაც გავამხრევ. შეიძლება რომ გავიმარჯებ, მე ვერ დავკიდე, მაგრამ ესენი დაკიდებენ დროშას. გულისცემამ რომ დაიწყო მომატება უკვე თურქეთთან დაპირისპირების დღეს, აი არ გაჩერებულა და მატულობს ემოცია თან გულწრფელა თუ ამბობ და ალბათ არავის არ ეწყინება რა, მაგრამ ეს არის საუკეთესო. საქართველოს გამარჯოს. გაიხარე. გაიხარე. ეს არის საუკეთესო ნაკრები ამ ბოლო 34 წლის განმავლობაში და დარწმუნებული ვარ რა, ისეთ ბრძოლას აჩვენებენ, ისეთი ჟინი თამაშობენ ჩვენი ბიჭები, რომ აუცილებლად გაგვახარებენ. უკვე გაგვახარეს ისეთი თამაში გვაჩუქეს, მთელი მსოფლიო ალაპარაკეს. მინდა რომ ვიყოთ იქ, სადაც არის განვითარებული თავისუფალი მსოფლიო. ჩვენი ადგილი არის ევროპაში და არ არის. ჩვენ უკვე გამარჯვებულები ვართ, საქართველოს გამარჯვებულები, იმიტომ რომ უკვე ვიღებს მონაწილეობას ამ დიდ ევროპულ ტურნირში. თუ იქნება გამარჯვება ჯგუფიდან გასვლა, ეს კიდევ დიდი სტიმული იქნება ყველასთვის. მაგრამ
სასურველია, თუ შევძლებ ძალიან კარგი იქნება. ეს ერთადერთი რამე მინდა რომ სიამოვნება მივიღოთ, მეტი არაფერი და ჩვენი ქვეყნისგან ველოდოთ ყოველთვის ყველაფერს ძალიან კარგს და მაგარს. დღეს ველოდები მოგებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია რომ ჯგუფის ეტაპიდან გავიდეთ. მე მჯერა რომ მოვიგებ და გავოც ჯგუფის ეტაპიდან. საქართველოს გამარჯვება. კი, საქართველოს გამარჯვება. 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 დაკე. ვერიშენ. აი ასეთი სიტუაცია აქ ჰამბურგში, სხვათა შორის ყველაზე უფრო სასიხარულოა ის მომენტი, რომ გერმანელებიც უკვე იქცნენ ქართველების საქართველოს ნაკრების კომაგებად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ამ ნაკრებმა უკვე დატოვა საკუთარი კვალი, შეაყვარა თავი ძალიან ბევრ ნეიტრალურ გულშემატკივარს და ძალიან სასიხარულოა, როდესაც ჰამბურგელები, გერმანელი, გერმანიის მოქალაქეები ხვდებიან ჩვენ საქართველოს ატრიბუტიკით და შესაბამისად ისინი ამბობენ, რომ საქართველოს ნაკრებმა მოახერხა მთავარი ითამაშა ფეხბურთი და ისინი იქცნენ საქართველოს ნაკრების გულშემატკივრებად. თამაშის დაწყებამდე 2 საათზე უფრო ნაკლები რჩება. რა თქმა უნდა, ძალიან დიდია ის ნებათაღელვა, რომელიც ამ თამაშს ახლავს თან ორივე ნაკრებისთვის მართლაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება ამ შეხვედრას და გამოჩნდება ის უფრო მყარი ნერვები აღმოაჩნდება. ცოტა ხანში დაიწყება ნერვების ომი და რა თქმა უნდა ჩვენ ყველანაირად დარწმუნებული ვართ, რომ ეს შეხვედრა საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებისთვისაც იქნება კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოცდა. თუმცა მატჩის წინა პრესკონფერენციაზე ჩვენი ფეხბურთელები აცხადებდნენ, რომ ისინი მზად არიან იმისათვის, რომ ქართველებთან აქ ჩამოსულ ქართველებთან ერთად აღნიშნონ საერთო გამარჯვება. გამარჯვება საქართველოს. მე ძალიან მინდა თქვენთან ერთად ყოფნა ახლადაც და ერთი კითხვა მინდა დაგისვა, ვისგან ელოდები დღეს? ეჩვით არ მეპარება აუცილებლად. ხო, დღეს ისევ მიქაუტაძისგან, რომლის საოცარი ფორმა აღნიშნა არაერთმა გამოცემამ და რა თქმა უნდა მე მგონია რომ ერთი ბურთი არ გავა დღეს, რატომღაც ესე ვარ დარწმუნებული. ნახოთ, ნახოთ, რა თქმა უნდა ჩვენც ველოდებით ხოლმე და მხოლოდ გამარჯვებას. დავით ერაძე გვერთვებოდა ჰამბურგიდან პირდაპირ ეთერში.